მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ ემონგას ბიჭებთან ერთად. გამარჯობა. სალამ, გამარჯობა. ესე იგი, დღეს ვითამაშებთ 9 კაჩიმ და რავი რა, წავედი ხა, სტარ დავაწყემინებ და რავი, ყველანი ვართ რა, ესე იგი და წავედი. ხუ დავე. აი რა. დავე. ის კლიუმეიტი აიგრევე ტასკებს დაუშვით. სალამ აქ ტასკები იცოდეთ ჩვენ. უკვე? რა ხდება? რა მოხდა? ლა მოკმარტივი მისახვედრი, ვინც იმპოსტორია ტასკებს დაუშვებსო და თვითონვე მივიდა ტასკებთან. ის კლიუმეიტი აიგრევე ტასკებს დაუშვით. ჭკვიანი ხა. ანუ? რა? და მაგიტო იმას კენი გამოიწერე. ვინც იმპოსტორიაო ტასკებს მივარდება იგრევეო და თვითონვე ტასკთან მივიდა. და მაგ ტასკიკეთ, ტასკიკეთ, რა უზრუნო იყო ეს ტასკიკეთ. დავი ტასკებს დაუშვით ყველა. აჰა. ეგ ყველა ხუ უმასლი სკილს მიერ. დაასწრაფიო. ოკეი, მიიღო. აა, ხავ თუ არ იყოს თორე. მიდით ვინმე რეაქტორს. მივდივართ. ალე მიდით. ხარ მოდით ვინმე. ოი, არი ნერვიული. ოუ, ხრა. ბიჭო, ხუთი კაცი დგას ერთ ადგილას, ბიჭო, მაგ გადაა. ხათა ლამაზად მიდიხარ. ჯა? ლამაზად მიდიხარ. აა. აქ რაღაცაა მას მეში. გადაო ბუკე მომკლა, ვაი. რა ხდება? და დაარეპორტეს უკვე. აუ, self report იყო, ხო არ გადა. აუ, საბა, ჩემთან ერთად იყო. ანუ კაი, უკვე მოკლეს, ოკეი. მე იმაში შევედი, რა ქვია იმას, კამერების ოთახში რომ შევედი, ის წავიდა დაბლა, საბა. საბასთან ერთად წავიდა შავი, თეთრი და კიდე რომელიღაცა ფერი აღარ მახსოვს. შავი. გამოვიდა ციცარტყელა და რას გავიგებთ მე? აჯავს სანდალია. საბეჭდი სანდო მე ვაფშე კიპი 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 ზაპოს მოგეჭერენ და აი წავიდე ხა მე ვარ გოსტი ვარ ხა ანუ სული ვარ და წამო რა ტასკები გავაკეთოთ რა მე რატომ წავიდე მე რატომ მოვყვებია ვაფშე ხო არ გავყვე იმათ დაიცადე როზის გავყვება ეს რას გააკეთ მაგრამ ინტერესებს როზი სად არის დათამი აი როზი სო ამას შენ მოწაყო. მე არ ვლაპარაკობ და კი. პაროზი მარტო არის. ვაიმე, სად ვიდიოდი? მიდი ან დათას მოყვება რაღაცა მოგაც. Painful, painful. იუდი ვარ. აუ, მე განშოს ხარ. ცოტნე ვენტიდან ამოვიდა. მე მგონი, ცოტნე ის არის ინპოსტერი. ჭაჭიდე. ინპოსტერია ცოტნე. მივდივარ, მივდი, მოვედი, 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 მოვედი. თავი აქ იდგა და ვენტი არ არის ეს? კი. ერთი. აა, რამდენი ხარ? ხშიათ. მივიან, მოდი. აბა, არ ჩადოვერე. შადოვარ? აი. ვაიმე, როზი შეარასწორო. მირიანი მოგვიკლეს, კაი. აბა ამან უაიპოს მი დარეპორტი რა საკეთებს სად მიდიხარ დარეპორტი ვაიმე იმპოსტორი რო არ არეპორტებს შეარა წურო აი იმპოსტორია და არ არეპორტებს ლოგიკა ლოგიკა დაინახა სად ჩატრია და მაგა იქცა იმპოსტორია და არ დაარეპორტა აი ლოგიკა და აკეთე თქვენ მე დავარეპორტე საგდი აქ თავის არა როზი იყო ვიცხობი აი როზი რო იყო ეგ ერთ მომისერც როზი იყო და დაარეპოთა თავის თავი როგორც კი მოკლა მაგრამ ცოტნე იცი როგორ მიხვდი რო იყო ვენტიდან ამოვიდა პირველ რიგში და მე კიდე დაინახა მკვდარი ბადი და არ იმას არ დაარეპოთა და მე კიდე იცი რა ვიქნე ეს ბიჭო როზი მომზდევდა უკან რა და გავჩერდი და წინი და ცო ვიანი იყო თორე დუდუ საბა ბიჭო არ სერიოზულად გუჩო ტახში გავიდა და აღარ იყო მაშინია გამიშვით რაც ასკები შეხვდა ხენ რაღაც საეჭვო დამზდევთ მოდი
ადამიანი. გადი მოშორდი დებილო. ოპა. გადი. გადი. მირია. რა? დათა შიარასურო. ეხა მალე იპოვით იმ ჩემი წუთ, ჩემი ისა. აკე ჩამო? არა, მაღლა არა ხვიდე, ვინმე, ვინმე, ვინმე. ვინმე მიპოვით რა ჩემი ისა. ვაიმე! არა და ვიცოდი, ვიცოდი. რა? რა არ გეთხვით ეხლა? არ ვიცი, მაგრამ დაწავდნენ და ჩამოვიდნენ და გამოვიდა. მაიც ეხლა ელაპარაკოს. აა, ფურიტიში, თავი კამერებში უყურებდი და ადმინთან მირიამ და წააძო თავი ცხოველას. ეხლა დამტენი დუმა. აი მირიანი გაკიკეს. მირიან, კარგი. მირიანი დასკი, დასკი. ყველა დამს. ჩემი ის არ არის ხო აქ? ო, მე აქ აქ მოგ. საბოტაჟი რა არის? რა თამიშველი? საბოტაჟი. იმპოსტორ წერტილი ეხე. ვინც ხო ეხა იგა? ის შეიძლება მოხდეს იმენა. რომელო? რომელო საბუტაჟი რა არის? მე. შენ რომელი? მირიანი. სამი სეგუნდა. ა მირიანი დარია ადამიანებო. აა. საბუტაჟი მეგო დასკიპეთ. მმ. გასაპირებდათ ა? შესულებს არსებს ძე ერთმანეთს. შეასრულეთ ახლა უყალო. ვოი მაქს ყოლა. ვაიმე, ეხა ერთი კაც რომ მოკასო ეგ არის და მოიგო. აუ არავინ ვიდი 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 ჩადი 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 დაარეპორტე აი გარი ყოჩახ რა მოხდა ჩვენ ისა ჩვენ ვიპოვენ კუდარი სეკიურიტისთან მე იქ ვიყავი აქია ადმინი არა და ქვევით როა მე ადმინზე ვიყავი და ისა დათა იყო მგონი ვეფონსში არა მე ქვევით როა რაღაცა იქ ვიყავი ხო რა დიდი რაღაც უდგას მე ჩემ სიტყვას ყოებრო და თა არის მო აი აი მოიგო აზრი აღარ აქვს ამ ესენი მე მომწონს ყველა მაგრამ არა მიდი არ ავთო გაკიკეს და დათა მოიგო დათა კაი ავთოს რა სერჩოდნენ დათა არის ეს რეპორტი გააკეთე არავინ რატო რატო სელფ რეპორტი გააკეთე მირიანი იყო კიდევ პირველი რაუნდიდან მე მოყალიყო აიმე დათა შეარასწორო აი ანუ როცა ესე იგი მოკვდები არ უნდა ილაპარაკო და სპეციალურად ლაპარაკო რა ხო ხდებით? ხაჟი უკვდება და ვაკვაჩი. სუჩიმადა. კი ახლა მოკვდები კი, კაი, კაი. პირველ რაუნდზე კლავენ კაი ძეოთ ახლა. ხო, სალო, მე ხوار გადავიღო ვიდეო, რას ფიქრობ? შენ მოკლავ პირველ რაუნდზე. ვერ მოკლავ დამიჯერ. უკვდელი ხარ რას მოკლავ ძმა? ო, აბა ხა, მიდი მომკალი აბა. მოგუდივარ სხვა. სხვა უკვე მოკალი. აკაუნდო. ცხოვეს მეტოგონი ვარ არ მესმის. ვიცი, ვაიმე, ვაიმე დროზე, ვაიმე გამიჭედა. კლაუსა. ვინა სადა? ვინ აი და პლუფი გაქვს კლაუს, აი და პლუფი გაქვს. ერთი კლუფი ვარ. მე ვიტყვი რაღაცა. არა შეიძლება. კლაუსა. კлауსაოსო. ეს ამ პროფი არ აქვს, ეს ამ პროფი არ აქვს, რატო, რატო ფიქრობ? დასკიპეთ, ხო, რა კлауსო, დასკიპეთ, პროფი არ არის. არის, პროსტა კлауსას მოუტი. კაი, რატო გაკიკეთ კлауსა ესე თქვენ? მაინც კлауსა? ბიჭო, ახო კлауსა იყოს ხო გამოუშვი. მადლობა დიდი. დროს რა რაც გადაიკეთეთ ამ კлауსას, რა გინდათ კлауსა? რა გინდათ ამ კлауსა, მე არ მასწავლა. კлауსა. კлауსა? კлауსა იყო. მიდი და იღადავ ძმა. კлауსა. დარია. კлауსა ხომ მყდარია. კлауსა გადა. მოკალი და და. უი გამარჯობა. გამარჯობა. ასკებს არასრულებს მე ბო.
მოდი, სადმე შედი, სადმე შედის ხოველ, მიდი. რა, შუქი. ვაი, მე კიდე ამ დავაჭირე. მოდი, აბა. მოდი. სადავიდე აგი. ეს ნუ მოკლა. ჩადი, ვენტი, ვენტი, ვენტი. ყველაზე გიჭება. გადი, გამანები 12 წელეტონ. ოპა, ეგრევე იპოვეს, კაი. მე და შავი ერთად ვიყავით, არ ვარ. მე ვიყავი ადმინში და უყურებდი რაღაცებს. თეთრია. ალბათ თეთრია, თეთრი მგონი არა. ადმინში ვიყავი. იმიტომ რომ კაროჩე რა ხდება, მე და მწვანე, მე და საბა, საბა. არა, არა, ადმინში ვიყავი, კაცო, რა საბა, სად იყავით? ერთი ხალხო მალაპარაკეთ, ხალხო. ეხა რა ხდება, მე და მწვანე ვიყავით, ტასკებს ვასრულებდი და ეს თეთრი ჩავიდა ქვემოთ. მე რო გავედი გარე, სარი ბოდი დავხრა რა. მე და შავი ბატერობანს თამაშობდით ადმინისო და. ცოტნე იყო ჩემთან ერთად, ანუ მე რო ყოფილიყავი, ცოტნეს მოკლავდი, შეერუჩახვედი დაბლა. მე ვიყავი ადმინში და რა ვიაბა. სად იყო, სად სად იპოვეთ ეს მოკლული? მე ვსკიპავ. დასკიპეთ, დასკიპეთ ხაზე. მე ვსკიპავ, არ ვიცი. დათა შეარწო, ჩვენ არ აგინდა. აი მარტო მაგის გამო ამას. მაგის გამო დათას მოკლო. თავანოზი ჩიკ. ანეთან ერთად ვიყავდი, მაგის მექმა. არიქო ზუსტად. კარგი. და ნაიტორო ეს ფიზმა ორა ტომატს გაძლევდა. საბა ხაეთრიე. ესთან ერთად. ე. ასკებს ამ, ასკებს აი ზოგია. კაიცადი, ეგა ძიძი ასკებს. აგენდობი. მოდი ჩემთან ერთად ისო. მოდი ხა, გადი. არა. აი არავინ არ არის ჩემთან ერთად ძიძები, აქვინ მე თუ არ მოკლა. არ არის, კაი. საბოტაჟი წავიდა. მოდი აბა საათ ეხა. მე მაშინი. აი კაი როგორ ჩემი, თორე ბაზარი არა, აი როგორ. ავტო ფეისბუქზე პირადში მომწერევინა. ოკ. სანა мама შავკეცავ მე მესენჯერ გავხსნი. აი დრა. დათა სადახარ უნდა. აი, ნაღამე ემერჯენსის თავაჭი. დათა უნდა მოკლა, არ მაინტერესებს. სანამ სანამ გამკიკავით, არამედ დათა უნდა მოკლა. აი, სადაც არ ვარ. აი, ჩმო დავდე მთელი თამაშია. რა გინდა ჩემგან? რა გინდა ჩემგან? ჩამკედეთ, მოუ, საბა ჩამკედა. არ ჩამკედი ხო? ეგარი ჯიჯი, აი როცა როცა ამოვარდები, ვერავინ ვერ ხვდება ვინ ვარ რა. აი ჯიჯი, მე და ნუმა ჯიჯი. ხო იმპოსტორი. ეს იმპოსტორი ვარ, ხო არ გადავ, კაი. აი ხა. არა. ტროზი. დააკეთეთ. 4. ჯიჯი დავალე. ჯიჯი. რა დავაგეთ, რა წა, ბოლა წამდი. ჩოდი. სად? ჩოდი ქვემოთ. ავტო მალე, ჩამოდი მალე. მალე ჩამოდი. ყოჩა. კიდე კაი გააკეთა ის თორე. კაი. ახლა გავუვით აქ იმ თორე. ცოტა. მეკი, გაიქეს. არა ახლა მაგა. ვიცი ვინც არის, გავინახე ბრატ. სეკურიტის დავინახე ვენტიდან ამოძრა ბრატ. საბექს არ უნდა მოსავით. არაში. და არ პარკეთ. რა, რას მეუნებ? ერთი წამ მომისმენ. ერთი წამ მალაპარაკეთ, ერთი წამ. მე რომ არეპორტი. ვენტიდან ამო. ერთი წამ მალაპარაკეთ, ხახო. მალაპარაკეთ, ერთი წამ მალაპარაკეთ. მე ვიყავი ისა ვეფონებში, რას მეუნები? ვიყავი ვეფონებში. ვეფონებში ვიყავი ჩემ დავალებებს ვაკეთებდი, არ შეიძლება ეგეთ რაღაცა. ან ტყუილამ არეპორტებთ ხახო. ერთი წამ მალაპარაკეთ. კლაუსია. ერთი ავთო რატო დამარეპორტე მითხარი? ერთი წამი. კაროჩე მე მივდიოდი შუაში რა, ანუ ცენტრში და ჩაიკეტა კარები. და მე შეგენ რო შევედი უკვე მყდარი ბოდი ეგდო რა, უკვე და ტექნიკ შენ მოყალი. იქნება და მირიანმა თუ ვინდა არეპორტა ეს წამი, ვინ ძახდა რომ მე ვიყავი? უფი არ გაქვს ძმაო. უფი მე მაგ ბრატრო ვენტიდან ამოძრა საბექს. ვინ ძახს მაგას? მაგას ვინ ძახს? მაგას ვინ ამბობს? იქნება იყუები. ხო და იქნება იყუები, მაგას ვინ ძახი მე? სკიპავ ამ ინტერესს. სკიპავ, ეგ არის. მე რო ავთავირჩიე. სადა გადაგინარდა საბა. საბა. კარგი რა, საბექსა რა მიყვეს. დამეძრა პოზი ვიყო, კარები გამიკეთ მალე. მომდის გამიღეთ რომ ორი მომადგა. ვაიმე, არ არის ვენტი, არ არის. მალე ვენტი მიდა. შე არასწორია. ყვიდილი. ოზი. ყვიდილი უნდა. მალე ვენტი. ყვიდილი უნდა დაგჭიდეს საქამბეს. არა. თაბა. რანაირადო რა გინდათ?
Report, report, mal. That's how we boy. We got some boy. We got some car, we boy. Mira, I'm not going to make it. It's holy me. I don't go on damage. Mira, to one, Mitra, Mira, to one. Self report, there's a bus report. Mero Gora or Mitchell. Archie told Mazambergen Mitchellan who told what about the Shinar. I have not to Shinar. I out of Rato Dama reports. Saba, I did so the most. I say, Megorebo, Dangsto, Tehad, dress, Rusikora, we gone down, I gamma with the Wihal said Kidiwats. Gawida. Так, арга дигаут ხა და ასევე არ დაგავიწეთ რომ ამ ბიჭების ზოგი ეს აქვს არხი YouTube-ზე და გადადით გამოიწერთ რაღაცები და აღწერში იქნება ეს ყველაფერი. აბა, კარგად იყავით და ნახავთ შემდეგში, კარგად აბა.